მოგესალმებით მეგობრებო. მე ვარ ლაშა მესხიშვილი და ეს არის არხი ავიაცია თვითმფრინავები. არხზე ვსაუბრობთ თვითმფრინავის მოდელებზე, ავიაკატასტროფებზე და მათ გამომწვევ მიზეზებზე. მიმოვიხილავთ სხვადასხვა სტატისტიკებს, აეროპორტებს. მოკლედ ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც დაფრინავს და ფრენას შეეხება. ვისაც მოგწონთ მსგავსი თემები, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარისხილაკი, რათა არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები. ამ ვიდეოში შემოგთავაზეთ მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე დიდ და წარმატებულ ავიამ წარმოებელ კომპანიას, რომელიც სახელიც ასოცირდება ზოგადად თვითმფრინავთან. საქმე ეხება კომპანია Boeing-ს, რომელიც აგერ უკვე საუკუნეზე მეტია ამზადებს უძლიერეს და ულამაზეს ავიალაინერებს. ეს ფირმა შეიქმნა 1916 წელს. მისი დამაარსებელია უილიამ ედუარდ ბოინგი. სწორედ ამ პიროვნების სახელს ატარებს დღეს კომპანია. ბოინგის საქმიანობის სფეროა ავიამშენებლობა და ავიაკოსმიური ინდუსტრია. აწარმოებს როგორც სამხედრო, ასევე სამოქალაქო თვითმფრინავებს და კიდევ კოსმოსურ ტექნიკას. ფირმა მდებარეობს ილინოისის შტატში, ჩიკაგოში, ამერიკის შეერთებულ შტატებში. 2015 წლის მონაცემებით ბოინგის წლიური ბრუნვა არის 96 მილიარდი ამერიკული დოლარი. აქედან წმინდა მოგებაა 5.5 მილიარდი დოლარი. კომპანიამ 1916 წელს დაიწყო თვითმფრინავების წარმოება. ასევე მეორე მსოფლიო ომის დროს გამოუშვეს უამრავი ბომბდამშენი. მაშინ ძირითადი თანამშრომლები იყვნენ ქალბატონები, რომელთა ქვრები წავიდნენ ომში. 1944 წელს წარმოება გაფართოვდა და თვეში უშვებდნენ დაახლოებით 350 ბომბდამშენს. ბოინგი აწარმოებდა ლეგენდარულ თვითმფრინავებს B-17, B-29, B-32 და B-42. ასეთი დიდი გაყიდვებით ბოინგი გახდა გიგანტი ავიამწარმოებელი არამარტო ამერიკაში, არამედ მთელს მსოფლიოში. ბოინგის მიერ დამზადებულმა ბომბდამშენებმა ლომის წილი შეიტანეს როგორც ამერიკის, ასევე მისი მოკავშირეების სამხედრო პოტენციალის ზრდაში. მაგრამ ომის დასრულების შემდეგ სამხედრო ლაინერებზე მოთხოვნა მიკლო. ბოინგის ქარხნები შეკვეთების გარეშე დარჩა და ფირმას საერთოდ შეჩერება დაემუქრა. მაგრამ როცა ევროპა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დანგრეული და განადგურებული ქალაქების შენებას შეუდგა, ამ დროს ამერიკაში უფრო და უფრო პოპულარული ხდებოდა მოგზაურობა ისეთი ტრანსპორტით, როგორიცაა თვითმფრინავი. ავია გადაზიდვებმა ყოველდღიური ტემპით დაიწყო ზრდა. ამ სიტუაციას ყველაზე უფრო მზად დახვდა კომპანია Boeing-ი, რომელსაც გამართული ინფრასტრუქტურა ჰქონდა სამოქალაქო ლაინერების დასამზადებლად. 1954 წელს გამოვიდა Boeing-ის პირველი ტურბორეაქტიული ლაინერი, Boeing 707. ეს გახლდათ ლაინერი, რომელიც 1001-ზე მეტი გაიყიდა. Boeing 707 იყო ნამდვილი მიღწევა ავიაციის და ტექნოლოგიების. მოგვიანებით 1967 წელს გამოვიდა Boeing-ის ლეგენდარული ლაინერი 737, რომელიც 10000-ზე მეტია გაყიდული ამ ხნის მანძილზე. მოდელმა განიცადა ბევრი მოდიფიკაცია და განახლება და დღესაც ლიდერია გაყიდვებში. Boeing 737-ს თითქმის ყველა ავიაკომპანია ფლობს ავიაპარკში. იმ დროისთვის უკვე ავიაგადაზიდვებისადმი მოთხოვნამ პიკს მიაღწია. საჭირო გახდა თვითმფრინავი, რომელიც 10000 კილომეტრზე მეტს იფრენდა და გადაიყვანდა 300-350 ადამიანზე მეტს. 1969 წელს Boeing-მა დაამზადა თვითმფრინავი, რომელიც არის ავიაციის სახე, ნამდვილი ჯამბოჯეტი. პირველი გრძელმაგისტრალიანი ორსართულიანი ფართეფიუზელაჟიანი ლაინერი Boeing 747. 1969-დან 2005 წლამდე ის იყო ყველაზე დიდი სამგზავრო თვითმფრინავი, ხოლო 2005 წელს Airbus-მა გამოუშვა 380, რომელმაც მოხსნა 747-ის რეკორდი. Airbus-ი დღეს Boeing-ის პირდაპირი კონკურენტია ამავე ამწარმოებელზეც იქნება ვიდეო არხზე. ამის შემდეგ Boeing-მა გამოუშვა 757 და 767. 90-იან წლებში Boeing-მა გამოუშვა კიდევ ერთი ლეგენდარული თვითმფრინავი, Boeing 767. ეს ლაინერი არის უამრავი რეკორდის მფლობელი. 2000-იანების დასაწყისში Boeing-მა დაამზადა რევოლუციურად ეკონომიური გრძელმაგისტრალიანი ორძრავიანი ლაინერი 787, მეტსახელად Dreamlineri. ამ თვითმფრინავში არის იმდენი ახალი ტექნოლოგია გამოყენებული, რომ ნამდვილად შეიძლება ჩაითვალოს ავიაინჟინერიის ახალ ნაბიჯად. ასევე Boeing-ს ყავს რამდენიმე სატვირთო, სატელიტურ სადაზვერვო მოდიფიკაციის თვითმფრინავი. აგრეთვე კომპანია თანამშრომლობს NASA-სთან, ამერიკულ კოსმიურ სააგენტოსთან, ამზადებს სხვადასხვა კლასის შატლებს, დრონებს და სხვა საფრენ აპარატებს. Boeing-ი აქტიურად მონაწილეობს ამერიკის სამხედრო ავიაციის ტენდერებში. კი მართალია, სამხედრო ავიაციის სფეროში კომპანია Lockheed Martin-ი უფრო მეტი ნდობით სარგებლობს, მაგრამ თავისი ადგილი Boeing-საც უჭირავს. ამ ვიდეოში ნახსენებ თითქმის ყველა თვითმფრინავის მოდელზე არის ვიდეო არხზე. ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში. აი ასე მეგობრებო, დღეს არსებობს რამდენიმე ავია წარმოებელი მსოფლიოში, მაგრამ Boeing-ი ნამდვილად უსწრებს დროს. თავაზობს დღითიდღე უფრო ახალ და გაუმჯობესებულ ტექნოლოგიებს. თანამშრომლობს მსოფლიოში უამრავ ფირმასთან.
რომლებიც ამზადებენ ბოინგის თვითმფრინავის სხვადასხვა უმაღლესი ხარისხის ნაწილებს. ხარისხის, უსაფრთხოების და კომფორტის თვალსაზრისით კომპანია ბოინგის ნაწარმი ერთ-ერთი მოწინავეა მსოფლიოში. ყოველ დღე 300,000-ზე მეტი ადამიანი ბოინგში მუშაობენ იმისთვის, რომ ჩვენ ვიფრინოთ უფრო იაფად, კომფორტულად და უსაფრთხოდ. Tú me gusta una video de like. Ada gavis pe tarxis gamozera da saris gilagis gaaktivireba rata ar gamotovot akhali videoebi. Amit gemshvidobebit. Sasemono prenas kisubet kargat tsandebodit.